საქართველოს შესახებ BBC-ს მიერ მომზადებულ საგამოძიებო ფილმთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს პრესის საერთაშორისო ინსტიტუტი. ორგანიზაცია შეშფოთებას გამოთქვამს 2024 წლის ნოემბერ-დეკემბერში აქციებისას აკრძალული ქიმიური იარაღის შესაძლო გამოყენების გამო. ტექსტში ვკითხულობთ, რომ ამ ნივთიერების ზემოქმედების რისკის წინაშე შესაძლოა ის ჟურნალისტებიც აღმოჩნდნენ, რომლებიც რუსთაველის გამზირზე განვითარებულ მოვლენებს აშუქებდნენ. შეშფოთებული ვარ ჟურნალისტებზე ქიმიური ნივთიერების პოტენციური ზემოქმედების გამო, რომელიც სავარაუდოდ საქართველოს სამართალდამცავმა ორგანოებმა საპროტესტო აქციების დასაშლელად გამოიყენეს, რაც BBC-ს ბოლოდროინდელი გამოძიების შედეგად გამოვლინდა. გამოძიებამ მტკიცებულებებით აჩვენა, რომ მთავრობამ გასულ წელს ანტისამთავრობო დემონსტრანტების დასაშლელად პირველი მსოფლიო ომის დროინდელი ქიმიური ნივთიერება გამოიყენა, რაც სავარაუდოდ ჟურნალისტებზე, რომლებიც აქციებს აშუქებდნენ, ზეგავლენას მოახდენდა. პრესის საერთაშორისო ინსტიტუტის მონაცემებით 2024 წლის ნოემბერ-დეკემბრის საპროტესტო აქციების დროს თავდასხმა სულ მცირე 91 ჟურნალისტზე განხორციელდა. ათეულობით მათგანი წყლის ჭავლის სამიზნე გახდა, რომელიც ქიმიური ნივთიერებებით იყო გაჯერებული და ხშირ შემთხვევაში მედიაზე მიზანმიმართული თავდასხმის შთაბეჭდილებას ტოვებდა. ახლა მტკიცებულებები მიუთითებს, რომ ჟურნალისტები სავარაუდოდ ქიმიური ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ აღმოჩნდნენ, რომელიც თანამედროვე ცრემლსადენი გაზის წინამორბედს წარმოადგენს. ეს კიდევ ერთი მაგალითია იმისა, რომ საქართველოში ჟურნალისტიკა სახიფათო პროფესიად იქცა.